ფრუნდებით პირდაპირ ეთერში ეს არის ახალი 12-ზე. ბაშარასაც კიდევ ორი ელჩი განუდგა და ყატარში გაიქცა. საუბარია ოჯახურ წყვილზე. ესენი არიან ელჩი გაერთიანებულ არაბულ ემირატებში აბდელე ლატიფე, დაბაგე და მისი მეუღლე, სირიის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი კვიპროსში ლამია ხარირი. შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ სირიის ელჩები გაერთიანებულ არაბულ ემირატებსა და კვიპროსზე ოპოზიციის მხარეს გადავიდნენ. განუცხადა ჟურნალისტებს თეთრი სახლის წარმომადგენელმა ჯეიკარნი. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ოპოზიციის მხარეს ასევე გადავიდა ომანში სირიის სამხედრო ატაშე მოჰამედ ბაკირი. ორი კვირის წინ ოპოზიციის მხარეზე გადასვლის შესახებ ერაყში სირიის ელჩმა ნავაბ ფარესმაც განაცხადა. პარალელურად სირიის სამთავრობო ძალები ახლა ცდილობენ, რომ ამბოხებულთა შეტევა ალეპოზე შეაჩერონ. ალეპო სიდიდით ქვეყანაში მეორე ქალაქია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი მით რომნი ლონდონში აის პრემიერ კემერონთან აპირებს შეხვედრას. მოსალოდნელია რომნის შეხვედრა ბრიტანეთის ოპოზიციის ლიდერ ედ მილიბენთანაც. ასევე მით რომნი ოლიმპიური თამაშების გახსნასაც უნდა დაესწროს. ლონდონიდან რომნი ჯერ ისრაელში, შემდეგ კი პოლონეთში ჩაბა. ექსპერტები რესპუბლიკელის უცხო ტურნეს მასსა და ობამას შორის საგარეო პოლიტიკის საკითხებში გასხვავების დემონსტრაციად აფასებენ. ჰანოიმ სამხრეთ ჩინეთის ზღვაში პეკინის მიერ ქალაქის დაარსება გააპროტესტა. უკვე დასრულდა 1904 წელს გამოცემული პოლიტიკური რუქის პრეზენტაცია, რის მიხედვითაც ჩინეთს სადავო კუნძულების ფლობაზე პრეტენზია აღარ უნდა ჰქონდეს. პეკინს ფაქტობრივად მთელი სამხრეთ ჩინეთის ზღვა საკუთრებად მიაჩნია, რაც ჰანოის გაღიზიანებას იწვევს. ვიეტნამში ამ ფაქტზე საპროტესტო აქციების მიმდინარეობს. თემის განსახილველად ვიეტნამში ინდონეზიის საგარეო საქმეთა მინისტრიც კი ჩავიდა. კამბოჯის მინისტერიალის დროს სამხრეთ აღმოსავლეთ ერების ასოციაციის 10 სახელმწიფო სამხრეთ ჩინეთის ზღვის ტერიტორიულ საკითხზე ვერ შეთანხმდა. პრეტენზიებს ვიეტნამი, ტაივანი და ბრუნეიც აცხადებენ. მინდა ცნობილი იყოს ჩინელი ხალხისა და მეცნიერებისათვის, რომ ეს რუკა ნათლად ასახავს ვიეტნამის კანონიერ მოთხოვნას სამხრეთ ჩინეთის ზღვის ორ კუნძულზე. Whatever are the issues? რასაკითხიც არ უნდა ედგეს, ჩვენ წინაშე ვიეტნამს დობას უცხადებთ. ჩვენ რეგიონის ერთიანობისთვის ძლიერი პარტნიორობა გვაკავშირებს. ტელევიზია, სადაც მხოლოდ ქალები არიან დასაქმებულები. ეგვიპტეში ახალმა მაუ ტელევიზიამ დაიწყო მაუწყებლობა, მას ასე ჰქვია მარია. იქ კი ეკრანზე და ეკრანს მიღმა მხოლოდ ქალები მუშაობენ. სტუმრებიც ასევე მხოლოდ ქალები არიან. მთავარი დეტალი კი ის არის, რომ ტელეწამყვარები მაყურებლის წინაშე მუსლიმანური ჩადრით ჩნდებიან. სამოთახიან ბინაში მოთავსებული ტელევიზიის მიზანი მუსლიმანი ქალების შესახებ სტერეოტიპების დანგრევა და საზოგადოებაში მათთვის ახალი ადგილის დამკვიდრება. ტელეარხზე მომზადებული გადაცემების მთავარი თემა რელიგიური და ოჯახური ცხოვრება. საწყის ეტაპზე ახი ეთერში მხოლოდ 6 საათი დგავა. 11 წლის ამერიკელი პიანისტი, რომელიც გინესის რეკორდების წიგნში მოხვდა. განსაკუთრებული ნიჭით გამორჩეული პატარა მუსიკოსი უკვე 2 წელია დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს მართავს და სცენაზე ვარსკვლავებთან ერთად ჩნდება. მუსიკოსმა ცოტა ხნის წინ უკვე გამოუშვა ახალი სინგლიც. 11 წლის ეტან ბორტნი კი მსოფლიო რეკორდსმენია. იგი გინესის რეკორდების წიგნში, როგორც ასაკით ყველაზე პატარა სოლო შემსრულებელი ისე შევიდა. დაკვრა 3 წლის ასაკში სათამაშო პიანინოზე ისწავლა. პატარა კლავიატურაზე ყველაფერს ვუკრავდი, რასაც კი ყურს მოუკრავდი. პირველად მოცარტის სურქული მარში დავუკარი, თუმცა 10 კლავიში არ მყოფნიდა. შემდეგ კი მშობლებმა მუსიკალურ სკოლაში შემიყვანეს, სადაც ნამდვილ პიანინოს მიუჭექი. keyboard it was like 10 keys but everything goes down down you. პატარა პიანისტი 9 წლის ასაკიდან დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს მართავს. სცენაზე კი ისეთ ვარსკვლავებთან ერთად ასულა, როგორიცაა ბიონსე და ელტონ ჯონი. ხვალიდან გინესის რეკორდსმენი შეერთებული შტატების ფარგლებში ტურნეს იწყებს. მის კონცერტებს 22 ქალაქი უმასპინძლებს. I'm going to play all kinds of music. ყველა სახეობის მუსიკას შევასრულებ, კლასიკას, ჯაზს, პოპს და ჩემს საკუთარ კომპოზიციებსაც. ჩემს კონცერტებში მთელი დარბაზი იქნება ჩართული. სცენაზე ბევრ მაყურებელს ამოვიყვან, რაც კონცერტს სხვა ელფერს შესძენს. ეტან ბორტნიკის კონცერტები 2 სექტემბრამდე გაგრძელდება. გაყიდული ბილეთები და შემოსული ნახევარი თანხა კი საბავშვო ქველმოქმედებას მოხმარდება. ბრიტანელი 11 წლის ბიჭი კი მანჩესტერის აეროპორტის რამდენიმე თანამშრომლის გათავისუფლების მიზეზი გახდა. არასრულწლოვანმა პასპორტისა და ბილეთის გარეშე უსაფრთხოების რამდენიმე კონტროლი გაიარა და რომის რეისის თვითმფრინავის ბორძეც აღმოჩნდა. რომიდან ბავშვი ისევ უკან მანჩესტერში გადააფრინეს, სადაც მას მშობლები ელოდებოდნენ. ინციდენტმა მანჩესტერის აეროპორტში უსაფრთხოებასთან დაკავშირებული განგაში გამოიწვია. მგზავრები ამბობდნენ, რომ იმ ქალაქის აეროპორტში, სადაც ოლიმპიური თამაშებია დაგეგმილი, უსაფრთხოების ნორმები საერთაშორისო აეროპორტში არსებულ ნორმებს უნდა შეესაბამებოდეს.